საქართველოს პროკურატურის საკვალიფიკაციო გამოცდა 2010 წლის შემდეგ პირველად ჩატარდა პროკურატურის ორგანიზებით. ამ გამოცდის მიზანია შეაფასოს, რამდენად შეესაბამება თითოეული მონაწილის კვალიფიკაცია პროკურორად ან პროკურატურის გამომძიებლად დანიშნვისთვის საჭირო მოთხოვნებს. სულ იყო შემოსული 900 განაცხადი, საიდანაც წარმატებით გაიარა გამოცდა 48 მონაწილემ, რომელთაც დღეს გადავეცით სერტიფიკატები. მოხარულები ვართ, რომ ასეთი ინტერესი იყო ამ გამოცდის მიმართ და ვფიქრობთ, რომ გამოცდას ჩავატარებთ ყოველწლიურად. წელს პროკურორის საკვალიფიკაციო გამოცდა 2010 წლის შემდეგ პირველად ჩატარდა, რის საფუძველზე მოგვეცა შესაძლებლობა მასში მონაწილეობის მიღების. ნაწილმა წარმატებით ჩაუბარეთ და დღეს გადმოგვეცა შესაბამისი სერტიფიკატები, რომლებიც ვფიქრობ მომავალში დაგვეხმარება ჩვენთვის სასურველი სამსახურის მოძებნაში, მათ შორის პროკურატურაში დასაქმებაში. ჩემთვის ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ პირველად გამოცხადა პროკურატურის საკვალიფიკაციო გამოცდა და მომეცა შესაძლებლობა, რომ ჩემი ძალები მეცა და დღეს წარმატებულ კონკურსანტებს გადმოკვეცა დიპლომები. დღეს გადმოკვეცა პროკურატურის საკვალიფიკაციო გამოცდის ჩაბარების დამადასტურებელი სერტიფიკატი. სასიხარულოა, რომ რამდენიმე წლიანი ინტერვალის შემდეგ კვლავ ჩატარდა აღნიშნული გამოცდა. როგორც ამბობენ, ამას ექნება ყოველწლიური ხასიათი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ახალი კვალიფიციური კადრების მოძიებისათვის, ასევე დამწყები იურისტების მიერ საკუთარი ცოდნისა და შესაძლებლობების შესამოწმებლად. მინდა ვისარგებლო მომენტით და მიულოცა აპლიკანტებს გამოცდის ჩაბარება და უსურო მათ წარმატებული და ღირსეული პროფესიული საქმიანობა.